უკრაინაში რუსეთის მიერ ომის დაწყებისთანავე, მაშინ როდესაც დემოკრატიულმა ქვეყნებმა რუსეთს სანქციები დაუწესეს, საკუთარი პოზიცია დააფიქსირა ირანმაც. სამხედრო ექსპერტები ამბობენ, რომ რუსეთისთვის ირანული შაჰიდის ტიპის დრონების გადაცემით რუსეთმა ფრონტის ხაზზე დიდი სარგებელი მიიღო. თანამშრომლობა ირანსა და რუსეთს შორის, რომლებიც თითქმის ორი საუკუნის განმავლობაში მოსისხლე მტრები იყვნენ, ბოლო წლებში სულ უფრო ღრმავდება. ხედავთ მჭიდრო და დასავლეთისადმი მტრულ თანამშრომლობას და ამას სისტემატური ხასიათი აქვს. კასაფოღლუ მიიჩნევს, რომ რუსეთი არასდროს ყოფილა უკრაინაში ხანგრძლივი ომისთვის მზად, თუმცა ირანული დრონებისა და ახლა უკვე ჩრდილოეთ კორეისგან მიღებული ჭურვების მეშვეობით ომი ორი წელია გრძელდება. ირანულ შაჰიდის ტიპის დრონებს რუსეთი ძირითადად უკრაინის კრიტიკულ ინფრასტრუქტურასა და სამოქალაქო სამიზნეებზე თავდასხმისთვის იყენებს. მოსკოვ თეირანის თანამშრომლობა კი ღრმავდება. ამის ერთ-ერთი მაგალითი რუსეთში შაჰიდების ქარხნის აშენება და მასზე ირანის თანხმობაა. ერთ წელიწადში რუსებისთვის ამ ქარხანაში ათასობით დრონი შეიქმნება. გარდა ამისა, ირანელები მუშაობენ შაჰიდის დრონების გაუმჯობესებაზე. ის იმაზე უფრო ძლიერი და გამანადგურებელი იქნება, ვიდრე ოდესმე ყოფილა. სწორედ ასეთი ირანული მიდგომაა იმის მიზეზი, რომ რუსებს შეუძლიათ შორმანძილზე დარტყმები განახორციელონ. ირანის მიერ რუსეთისთვის დრონების გადაცემისთანავე გაჩნდა კითხვები იმაზე, თუ რას იღებს ირანი რუსეთისგან სანაცვლოდ. გარდა იმისა, რომ რუსეთს და ირანს საერთო მტერი ამერიკა ჰყავთ, ორივეს საკუთარი ინტერესები აქვს ახლო აღმოსავლეთშიც. ირანი ჰამას, ჰეზბოლასა და ჰუტის მებრძოლებს აფინანსებს, რაც ისრაელსა და ახლო აღმოსავლეთში ამერიკის ინტერესებს ეწინააღმდეგება. სამხედრო ანალიტიკოსები ამბობენ, რომ რუსეთ-უკრაინის ომი ირანს საკუთარი დრონების შესაძლებლობების გამოცდის უნიკალურ შანსს აძლევს, რასაც მოგვიანებით ახლო აღმოსავლეთში უკვე თავისი ინტერესებისთვის გამოიყენებს. ირანელები მიმდინარე ომისგან საბრძოლო ოპერაციის გამოცდილებას იღებენ და ეს მათთვის ფასდაუდებელია თავიანთი მიდგომების დასახვეწად და გასაუმჯობესებლად. მათ ეს დრონები უკრაინაში ყველა შესაძლო საჰაერო თავდაცვითი სისტემის წინააღმდეგ გამოსცადეს. იქნება ეს პატრიოტის ტიპის, ნასამსების, თუ საბჭოთა დროის რუსული სისტემები, რომლებსაც უკრაინელები იყენებენ. მათ გამოსცადეს დრონები ყველა სამიზნის წინააღმდეგ, დაწყებული სამხედრო და დამთავრებული ინფრასტრუქტურის სამიზნეებით. მათ ასევე გამოსცადეს დრონები ექსტრემალურ ამინდებში. იქნება ეს უკრაინის ყინვა ქარიანი თუ წვიმიანი დღე ფრონტზე. თავდაცვის ტექნოლოგიური და სამრეწველო გადმოსახედიდან ეს ფასდაუდებელი გამოცდილებაა. გარდა ამ უნიკალური სამხედრო გამოცდილებისა, ირანი რუსეთისგან დამატებით სხვა სარგებელსაც იღებს. ოფიციალური დასტური არ არსებობს, თუმცა გავრცელდა ინფორმაცია, რომ რუსეთი ირანს სუხოი 35-ის ტიპის მრავალფუნქციურ ავიაგამანადგურებლებს გადასცემს. რუსი ინჟინრები ირწმუნებიან, რომ ის არაფრით ჩამორჩება მეხუთე თაობის ამერიკულ მოიერის შეებს, რაც ირანის ხელში მოხვედრის შემდეგ მათ არსებულ სამხედრო შესაძლებლობებს მკვეთრად გაუზრდის. ნამდვილად ვიცით, რომ ირანელები აკ-30 ტიპის საწვნელ აპარატს იღებენ, რომლებიც მოწინავე რუსული გამანადგურებლების მართვის სასწავლადაა შექმნილი. ვიცით, რომ ირანელები ამზადებენ ბაზებს სუხოი 35-ისთვის. მათ ასევე აქვთ მიწისქვეშა სამხედრო ბაზები, ასე რომ თუ გავაერთიანებთ სუხოი 35 შესაძლებლობებსა და ირანულ ბაზებს, ეს მათ აძლევს ძალიან ფართო სამხედრო შესაძლებლობებს ირანულ საჰაერო სივრცეში. ანალიტიკოსების აზრით, რუსეთ-ირანის სამხედრო თანამშრომლობის პარალელურად ამერიკას არ აქვს კონკრეტული პოლიტიკა ან სანქციების ისეთი წყება, რომელიც უშუალოდ ამ ორი ქვეყნის თანამშრომლობას ხელს შეუშლიდა. ექსპერტების აზრით, მთავარი მიზეზი ისაა, რომ ეს პირდაპირ საფრთხე და არ იქნება. ეს არ არის საფრთხე ამერიკის მთავარი საზრუნავისთვის, რაც ტაივანში ომის თავიდან აცილება. ეს ასევე არ განიხილება საფრთხეს ჩვენი ნატოს წევრი მოკავშირეებისთვის. ჩვენი მოკავშირეები მათ ისევე შეებრძოლებოდნენ, როგორც ჩვენ ვიზამდით ამას, რაც გულისხმობს საჰაერო უპირატესობის გამოყენებას, მათი თავდაცვითი სისტემის გადატვირთვას, სახმელეთო სტატისტიკური ხაზებით თავიდან აცილებას. ის ფაქტი, რომ უკრაინას ან თუნდაც ისრაელს ასე უწევთ ბრძოლა, ეს თითქოს მათი პრობლემაა. ჩვენ კი მათ ყველაფერს მივაწვდით, რაც უკეთესი ბრძოლისთვის ჭირდებათ. სწორედ ამიტომ ამერიკაში ნაკლებად საჩქარო ჰქონიათ იმ თავდაცვით და სამხედრო თანამშრომლობაზე პასუხისგაცემა, რასაც რუსეთი და ირანი ქმნიან. ამერიკის ასეთი მიდგომა სამხედრო ექსპერტებს მცდარი და წამგებიანი ჰქონიათ. ფიქრობ, ეს სტრატეგიული მარცხია. ჩვენი მოკავშირეების გაძლიერება და იმის უზრუნველყოფა, რომ მათ დამაჯერებლად მოიგონ ომი, ამერიკული სტრატეგიის მთავარი ხაზი უნდა იყოს, რაც შემდგომში ომში ჩვენს ჩართულობას გამორიცხავს. კიდევ ერთი მოთამაშე, რომელზეც ამერიკას რუსეთთან და ირანთან ერთად მოუწევს გამკლავება, ჩინეთია. ვაშინგტონის ექსპერტულ წრეებში მიიჩნევენ, რომ ამერიკამ ერთობლივი მიდგომა უნდა ჩამოაყალიბოს სამივეს მიმართ. საუკეთესო გზა ჩინეთის თამაშიდან ჩამოშორებისთვის მისი მოკავშირეების, რუსეთისა და ირანისთვის პრობლემების შექმნა. შესაძლებელია ირანს გაურთულო მდგომარეობა იმით, რომ ისრაელი უფრო ეფექტური გახადო ჰამასის წინააღმდეგ ბრძოლაში, ან დაეხმარო საუდის არაბეთს იემენში ჰუიტებთან ბრძოლაში, მსგავსად უკრაინაშიც. დაეხმარო უკრაინას გამარჯვებაში და არა უბრალოდ გადარჩენაში. ეს რუსეთზე მოახდენს გავლენას, რაც საბოლოოდ ჩინეთზეც აისახება.
Ukraina Rusets da Israel Hamas shoris omebi gzeldeba. Taiwanshi archevnebi ki ditsilat gansazqrovs mis bedes da Chinetsan urtiertobas. Am nishnalovani msoplio mavlenebis fonze Amerika agrzelebs mokavshireebis dakhmarebas, tumtsa analitikosta natsili ambobs rom Baidenis administratsiam kveqnis interesabistvis am mimartulebit meti unda gaaketos. Maria Mugrekhelidze, Amerikis khma, Washingtoni.